ჩვენ 2020 წლიდან ჩვენი სტაფი, სტაფმა ჩავიბარა ეროვნული ნაკრები და იქიდან მოვდივართ და მე მგონი ვინც აკვირდება ამ ქრონოლოგიას თითო ტურნირზე მივდივართ წინ. აქედან ამასო თავი გამონებოდა ორი მსოფლიო ჩემპიონატის გამოცდილება აქვს მე პირადად და მოვიდა ის დრო, რომ ქართულმა სტაფმა, მე მგონი, რომ ქართულმა სტაფმა გაიყვანოს ერთხელ მსოფლიო ჩემპიონატზე და რა ვიცი, მე პირველს რასაც ვიტყვი, რა არის ის, რომ ჩვენზე მაგრად გული არავის არ შესტკივა ჩვენს ნაკრებზე და გული არავის არ დაწყდება და არ ჩაწყდება, რამე რო ცუდად წავიდეს, პასუხისმგებლობა ჩვენ რო გვაქვს მაგაზე ბევრი პასუხისმგებლობა არავის არ ექნება, ეს უცხოელები იხურავენ ქუდს თავზე და მიდიან რა და არაფერზე პასუხისგაცემა არ უწევთ რა და ჩვენ ამ ქვეყანაში უნდა ვიცხოვრო და ამ ბიჭებს უნდა უყურო თვალებში და სხვანაირი პასუხისმგებლობა გვაქვს ამის მიმართ რა და ეს ამდენი წელი ნამუშევარიც მაგისთვის გვაქვს რომ მოვიდა ის დრო სადაც უყურო დათესილმა ხო უნდა გაბარო ხო რა ხო უნდა ნახო რა რომ იქნება აი ამდენი წელი იწვალე და აი მივედით შედეგზე მე რე კიდე ჩვენი ბიჭები ხა ვინც არიან ჩვენ ერთი გამოხედვით ვიცით ამ ბიჭებს რა ჭირდებათ რა უნდათ და როგორ უნდათ იმიტომ რომ ჯერ ჩვენი ძმები არიან ერთად ცხოვრობთ ერთად ჭამთ ერთად სვავთ ერთად ვერთობით და ზუსტად ვიცით მაგ ბიჭებს რა უნდათ, რას ფიქრობენ, როგორ ფიქრობენ და ასე შემდეგ რა ჭირდებათ. ეგეც არის და ძალიან დიდი ფაქტორია ეგ რა რეალურად. და მე ვიტყოდი რომ მზად ვართ სრულიად იმისთვის რომ თუ გამოგვიცხადებს რაგვის კავშირი ნდობას ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის რომ წარმატებული მსოფლიო ჩემპიონატი ჩავდა, გეგმებიც გვაქვს მაგისი უკვე გეგმები და პროექტებიც გვაქვს გაკეთებული მაგისთვის.